აბა არ იკივლოთ დე ეხლა. დილა, დილა, დილა მშვიდობისა ძვირფასებო, როგორ ხართ? მოკლედ. ვის ეფერები? ტელევიზორს მოსცილდი. ტელევიზორს არ ეხცულებიან და არ კოცნიან. წესიერად, გოდერძი და გეგა. მოკლედ, გუშინ რო არა ჩამიტარებია დღის თუ ხო, რაღაც ღამის. გაჩერდი ბიჭო მე. სად არის თი? ადა. ქალაქში არ გავსულვართ, თორე გამახსენდებოდა ეს ბამბის დისკები. მაგრამ არ გავსულვარ. ხო და ეკრანს არ მოკიდო ხელი. ჩაის ვად უღებ. ფაფა ვაჭამე ამ ბავშვებს, მაგრამ ნახე გოდე მეო დედიკო იციო რა მიყვარსო და რა მეთქი და ჩაიო და გავაკეთო უნდა ჩაი. სხვა რა გზაა? არ მაქვს საგე პატარა. ანიკო დეიდა სულ ქონდა ხოლმე და რა ვიცი ეხა არ მინახია. თოვს ძვირფასებო ჩვენთან ისევ საშინლად. ხო და მუხრანი მანქანა აქ დატოვა. ბავშვები გარეთ გუნდაობენ, მაგრამ მე ვერ გამიყვანია ესენი ჯერჯერობით. მუხას გაყავს რომ მოდის და არის თოვლი, არის თოვლი. ზო. ხელი, ჩემ ნივთებს არა. ნახეთ. ეს ყოფილა აი ესე. ნახეთ, ესეთი ცოტაც კი არის საკმარისი, რომ პირი ამოვიბანო. დავიბან და მოვალ. მოვალ. მოკლედ აი ესე. გამოვიბანე. ძალიან მაგარია. იარი არ მოგვირიდეს. ეს სწორედ მე მინდა. სულიც კი სასიამოვნოა აქ ამას. სუნებთან მაქვს ცუდი ურთიერთობა. თუ რამის სუნი არ მომეწონა, პომადა იყოს, რამე კრემი, მერე ვერ ვიყენებ. იმიტომ რომ მერე ძალიან მაქვს ხოლმე ესე, როგორ გითხრათ, ძალიან მაწუხებს ხოლმე სუნი და თითქოს და გულისრევის შეგრძნება მაქვს და მაგიტომაც არის, რომ ვერ ვიყენებ ხოლმე. მაგალითად, ბო პლუსზე რო ამბობენ, რომ ხელებისთვის კარგია, რაღაცა მე რო ვერ ვიყენებ, მაგიტო ვერ ყიდულობდი, თორე უფრო სწორედ არ ვყიდულობდი, იმიტომ რომ სუნის გამო. თან ეხა მე აზრი არა აქვს, რომ ხელებს კრემი წაუსვა, იმიტომ რომ ყოველ წუთას მაინც წყალში ვარ და ტყუილად დავხარჯავ. მოკლედ ესე და თამუნამ მომწერა კიდე ესენი ვინც გამომიგზავნა იმამ თამუნა ქამუშაძემ, რომ ცომი გაუკეთებია ჩემი რეცეპტით და ძალიან ძალიან მომეწონაო, კომენტარებშიც არის. ასე რომ ძვირფასებო, თუ რამეს გაჩვენებთ და გეუბნებით რომ ეს კარგია, მართლა კარგია, რამე მიფუჭდება, მაინც გაჩვენებთ, მიუხედავად იმისა, რომ მე არ მომწონს, რომ მიფუჭდება მაგალითად და არ გამოდის რაღაცა, მაგრამ მაინც გაჩვენებთ. აი უყურე, დგას. წავიღებ ამას და რა მინდოდა კიდე დაიცათ. მოკლედ ესე. მოვრჩი. ეხა გავუკეთო. გოდეს. გეგა, შენც გინდა ჩაი? გეგა! გეგა, მე ხო ახლა გავაკეთე პრობლემები იცავს. არა, ჩაი გინდა? არა. აბა ფაფას შეჭამ. უყურე ამას. სულ ლობიანი პიცა? სულ რაღაცა? არის. მოკლედ ეს უნდა გადავყარო ეხლა. ხო და იმას ვიზამ. რა ქვია, ახალს გავაკეთებ კიდე. აუ. გოდე ჩაუწიე დედა ღმერთო ხალხო მარილი. კაი, მოდი აქეთ დავდებ ამას, იმიტომ რომ ყოველთვის მარილი აქეთ მხარეს მქონდა და შაქარი აქეთ და ეხლა კინაღა მარილი ჩავუყარე. ერთხელაც გავაკეთე მარილიანი ჩაი, რო იცოდეთ. ეხლა მექნება ესენი ჯერ და მერე ესე ზაფხულისკენ იმას ვიზამ. კარგი რო არის, იმას ავიღებ. ჯერ ეხა მარტი, აპრილი, კიდე დასამატებელი გვაქვს, რისგანაც თანხა გვქონდა ნასესხები და იმას გავისტუმრებთ და მერე იმას ვიზამთ, რა ქვია. მერე ცოტ-ცოტათი მერე დავამატებ კიდე რაღაცეებს, საოჯახოებს. ხო და ესე. უი დამავიწყდა, ჩემს დაზე მეთქვა. ხო ნახა იმ გოგომ ლატარიის ფული ჩაურიცხა მუხამ. მუხამ აიღო მანქანისთვის რო უნდოდა მაგით მაღაზია თუ რამე გვქონდა გარდა ბანკისა გავისტუმრეთ. ეხა ჩემით არ ვიცი გეგას ამბავს ვაპირებ თითქოს და ვნახოთ რას ვიზამ და რას მოვახერხებთ. უნდა მოვინდომო ძალიან და აი. პური მაქვს, მაგრამ მუხას ის უნდა რა ქვია, პერაშკებიო და ცომს მოვზელთ, ჩვეულებრივ ცომს, ოღონდ ზეთში გადავზელ ხოლმე. ხო და ჯერ სადაა მის მოსვლამდე. აი ესე. ეს პირიქით ცხელი როა მაწყობს, მაგიტომაც არის რომ ამით ვაკეთებ. მოკლედ დღეს არის 25 თებერვალი, ვისაც 25-ში გაქვთ დაბადების დღე, გილოცავთ ყველას. ჩემ კლასელსაც ვულოცავ დიდი სიყვარულით. დედაჩემი და დედამისი ერთად იწვნენ, ანუ ის 25-ში დაიბადა და მე 27-ში და საავადმყოფოში. ხო და მოკლედ ვულოცავ დიდი სიყვარულით. მუდამ ბედნიერებას და კარგად ყოფნას ვუსურვებ. წარმატებებს ცხოვრებაში. მაგარი, ძალიან მაგარი ადამიანი იყო ეს ჩემი კლასელი, გავიცანი მე იქეთ. უკვე იქეთ წესიერად გეგა მეთქი. იქეთ რომ გადავედი სკოლაში, აი იქ გავიცანი. მაგრამ ძალიან ადამიანური ადამიანი იყო და ძალიან ადამიანური ურთიერთობა გვქონდა, მაგარი ადამიანი იყო. თუმცა იქეთ სიმართლე გითხრათ, დიდად არ გამჭირვებია ადამიანებთან ურთიერთობა. ძალიან მიყვარს ის ორი წელი, აი განსაკუთრებით. არ წაიღო. ნახე, დედი ორზე წაგისვი, იმიტომ რომ გუშინ ერთი ნაწერი დამიტოვე. თუ დაგჭირდება, კიდე იმას ვიზამ გადაგისხა პატარა ჭიქაში. დედა. და მანქანას გამოვთემ ერთი წუთი. დედა მანქანაზე არის. წყალი შეწყდა. დიდი არის მანქანა. წყალი არ არის. ეგო შევცვალე მე. კარგი, დე, არა აქვს მნიშვნელობა, რომელიც გინდა ის დალია. კაი. ვფიქრობ პატარა არ წყალს შემოვიტან, გარეთ მაქვს. ხო, გარეთ მაქვს წყალი, კი. აბა ბალიშები აიღე, ვინც დაადო აქ ერთი ბალიში. 1000 არის ადა. აივანზე მიდევს ძვირფასებო კომპოტი, წნილი, ლუდი, არ დავლევიათ მაგ ლუდი, იმიტომ რომ წითელი ღვინო გვქონდა, უშაქროს აკეთებს ჩემი მამამთილი და წითელი ღვინო დალიეს. ჩემმა ძმამ დამუხა მაშინ სადღაც ესე 1 ლიტრი, მეტი არა. და სოუსი მიდევს კიდე. მათ სვერში ადგილი არ მაქვს, იქ უფრო ყინავს, რა არის დე? პატარა ჭიქაში გინდა? ხო, ვიჯიო. მერე აგერ ამაში რო ჩაკისხა გველის. აა, შორს, იმიტომ რომ არ მინდა რომ დამისხას. გეგა, მოდი დედიკო შენც. ჩემთვისაც მაქვს ცომი მოსაზელი. რატომ? დედა რა ცივია, თითქოს და თოვლი გიჭამია. შენ შეჭამე თოვლი. ა? ბავშვობაში ვჭამდი დე. მოკლედ, წავედი ეხა მე ფქვილს მოვიტან. თქვენ ჩემ ბიჭს დაგიტოვებთ და მე მოვალ მალე. ხო, ჩახდე, აი ასე იჯექი დედიკო გემრიელად. ამას ხო არაფერი არ ჯობია, დედე? მოკლედ, ცოტა ბევრს მოვზევ, რომ იყოს, მარილიც საყიდელი მაქვს. ქალაქში წასვლა არ ვიცი როგორ იქნება. ხო და აი ეხლაც იმას ვამბობდი, რომ არ გვაქვს, კიდე არ გვაქვს მეთქი. ჩემ მეგობარმა გოგომ დამირეკა ეხლა და იმას ვეუბნებოდი, ჩვენ კიდე არ გვაქვს საწუწუნოდ საქმე მეთქი, იმიტომ რომ ისეთი გურიის იმას ვუყურე ტელეფონში თორე სად ტელევიზორში ჩვენ ინფორმაციებს არ ვუყურებთ. მე სულ ვუყურებდი ტელევიზორს, ჯერ არ ვუყურებდი ტელეფონს. ხო, ვიცი, იმიტომ რომ არც გაქვთ ეხა ტელეფონი. მოკლედ, მამასი არის, მაგრამ ის ამას არ უყვარს მაინც და მაინც ის ძველი. ნიკას ნაქონი ჩემი მულიშვილის. ის ხმა იყო რომ მინდოდა. კი და მავიწყდა. ხო, 2 მეტრი არისო უკვე თოვლი. ღმერთო დიდებული. 2 მეტრი არ ყოფილა, მაგრამ მახსოვს მე ჩემ ბავშვობაში, აი მაისში იყო მეთქი რომ ვამბობდი, მართლა იყო ხალხო მაისში თოვლი და ზედაპირზე დავდიოდი. ხო ვთქვი რომ კინაღამ ის თოვლი კამერას მიწვდა. ცეკვაზე რომ ვიყავი გუშინ. არა, დედიკო, კამერას ვერ მიწვდება მაგი. კამერები მაღლაა და. რა, მერე რო ჩავა თოვლი და ის რო ექნება თოვლი კამერას უსო ვერ ხედავს ვერაფერს. არა, არ მიუვა მაქამდე ეს აქ. აქ ეხა ერთი გამონათება უნდა და ქარი და ვსიო. უცებ იმას იზამს. კაი. ეხა ჯგალში არ არისო, აქა-იქ თუ დევსო რაღაცა თოვლიო და. რაც საჩინოში არ იქნება ალბათ, იმიტომ რომ როგორც იქ არის, ისე იყო საჩინოშიც და. თოვლი არის ხოლმე დედაჩემის სოფელში იქეთ ორჯონიკიძეს რო ეძახიან, სადაც ჩემი და არის გათხოვილი შუათანა, მანდეთ არის. გოდე მორჩი? და კიდე უნდა დავლიო. დალიე დე. კარგი? ხელი რომ აქ დასვლილი შენ წაისვი, მიდი, კოზიც იგდებს. ან ეს იდეა კაია. ეგ უყურე, ჯერ ამას გავაკეთებ. ხო და იმაზე წაუსვი, პატარაზე წაუსვი და ბევრი არ უნდა. მოხსენი. მოიტა მე მოხსნი. ისე არ. What? კაი ნუ კი. გოდე სანალჩატე მომეპუნტე. ათხოვე დე ცოტა ხან. დედა. ის ძალიან ბევრია დე, გაათხელე, გაასწორე. მაგოცე. პომადა კარგია. პომადა სად წაიღე? შეჭამე? ხო წაგისვი პომადა. დედიკო ეს როგორია? ბიჟი არის, ბიჟი. დედიკო უყურე. ისე არა დედიკო ეს. ხო დე კაი. კაი არის სადგუმა, ძალიან ხინკლები უნდა გამოუცხო. ეს. მოუხარშო. კი, თორე აბა პიურე გამიფუჭდება იქ რომ აქ მაცივარში და ამიტომ უნდა გავაკეთო. ხორცი უნდა გამოვიტანო მაცივრიდან. არის. და რძე უნდა ჩავდო. თორე ფაფისთვის მინდა. მოკლედ არ ვიცი, მეორე ნამცხვარი არა მგონია რომ გამოვაცხო, მეზარება. კრემი უნდა ბევრი ორივეს ერთად და ვისი ქომა? მაგიტო ეხა როცა ქალაქში ისედაც ვერ გავდივარ, მირჩევნია ერთ ტორტს გამოვაცხობ და იმ ნამცხვარს მერეც გამოვაცხობ იმ მელაკუდას, მაგრამ მედოგი მინდა ვცადო, ანუ იგივენაირად უნდა თითქმის კაკაო არ უნდა მე რო დავაკვირდი ეხა თორე. მაგრამ ვნახოთ თეთრში როგორი იქნება. კაკაოს გარეშე. არის სალამი მეტი ქალაქი. იქ იმიტომ არ ვძელთ ცომს ეხა რომ მაგი და ყამყარებს და ირყევა. დედა საგეცე? ცომს ვზელდე ხინკლისთვის. ხო, შენ გააგეცე ხინკები. გააგეცე შენ დე. ვაკეთებ დედიკო, გავაკეთებ. უნდა შიო და მინდა შიკანი. ფაფა ჭამე? ხო. სპაგეტი ჭამე? ხო. მერე ორჯერ მოასწარი დედიკო პირველი საათია. უკვე ორჯერ მოასწარი 11-ის ნახევარზე ადგა ხალხო და ო, აი ყველაფერი რამდენზე? ორჯერ მოასწრო, შენც მეორედ ჭამე. ფაფა ხო ჭამე? უნდა დავლიე ჩაი. ჭამე თუ არა ფაფა? რა ცოტა იყო. ცოტა იყო, იმიტომ რომ ცოტაც დატოვე. ეგერაა ქვაბი. კიდე არის ფაფა. არ ჭამთ ეხა და რა გავაკეთო? ადამიანს სულ ბოლომდე შეჭამა. დიდი თევზი ბოლომდე გაუსე თეფში და ის შეჭამა ბოლომდე, მაგრამ თქვენ შენ თქვი თევზი. თეფში. თევზი. დედიკო რა ვქნა, რატომღაც ესეთი რაღაცები მჭირს. რაღაცის თქმა მინდა და სხვა რაღაცას ვამბობ. დე შენ ნაქენი დააშველე მაიკა დე. არა. არა. აბა მოდით. აბა მოდით. დავასვენებ ამ ცომს ერთი 10 წუთი და დავიწყებ. მე არის ხინკლების მოხარშვას, რახან გეგაც ელოდება და სხვას არაფერს არ ჭამს, ეხა არ მინდაო, ჯერ არ მშიაო ხინკალი ან ლობიანიო და. არის ის ლობიანი. დე ლობიანია? ხვალ მინდა ქალაქში წასვლა, იმედი არ მოთოვს და მოვახერხებ. იმიტომ რომ ხვალ მოთოვს. ხვალ 26. ხვალ თუ არ წავედი, მერე ერთი დღე მაგ დარჩენილი. ჩემი ამანათი გზაშია, მუხანიმ რო გამომიწერა, მაგრამ სად გზაშია არ ვიცი. საქართველოში ჩამოვიდა და ცხვირი მიქავება. მიწოდების პროცესშიაო, დამიწერა გზაშიაო. ისეთი ამინდია ეხა, რა ვიცი, იმედია სანამ ძალიან მოასწრებს. მინდოდა ჩემს დაბადების დღემდე რომ მოეღწია, მაგრამ არ ვიცი ხალხო. ისე მთავარი არის, რომ საქართველოში არის უკვე. რატომ? უნდა დავჯდეს გამზე. აიმე როგორი მაგარია ცომი ხარ. რა გააფრთხილებს? უნდა მეთქი რა ნელე მე კაი. დავტოვებ ასე. ასე ვაფარებ. არა, ეგერ მაგ თავსახური ეს თავსახური. ვაიმე ადა, ძალიან აქვთ ხო ვერ რა, შენი ჭირი მე. ძალიან აქვთ ხო, აი ასე დააყენე. ასე. ეს პური მთლიანად შევჭამო? უნდა წავედი იქეთ. ვედროში მაქვს წყალი და იმით დავიბარ. ბაბა. ჭამე, ჭამე. როგორ ახაც? არის ის, ჩემი არის ის. მა მა მამი. მე დედიკო ჩაი. მამი, მამი. გეგა წისიერად დაჯექი დედუ და წესიერად ჭამე. დედე შეიძლება წამეთი? ჩაიც დავაყენე. ცომი მოზელილია, გეგა მიირთმევს ეხა. ხო და გეგა, მერე შენ აი ასე კიდებ ხელს, დედიკო. იმასავით, რა ქვია, თითქოს და რამე ესვას. მოკიდე ხელი შვილო წესიერად. ღმერთო დიდებულო. წარმოგიდგენიათ ხალხონო დღესაც ისე არ შეჭამს საჭმელს, მე ჩემი ხელით უნდა ჭამოს. ან მოუმტვრიო უნდა ეგ პური. და ან პირში უნდა ჩაუდო მოუმტვრიო და ღმერთო დიდებულო. 6 წლის ბავშვი ხარ და ეგ არის სირცხვილი. შენ კი არა ეგერ ის ჩინელი ბავშვები არიან თუ იაპონელები, არ ვიცი რომლები არიან, პატარა ასაკიდან აჩვევენ, რომ თავისით ჭამონ და გაიტანონ თავი. ეხა რა მინდოდა კიდე რის გაკეთება? წამალი დავამთავრეთ ხო ჩვენ დე? კი, ხო, ხორცის გამოტანა მინდოდა. მას გამოვიტან, არ ვიცი რა ნაწილია. არის მამას. ხო და იქ ეხა უნდა ჩავდგა ის რძე, რომ იმისთვის მჭირდება, რა ქვია. ფაფასთვის. გავუშვი დედიკო. აბა რა არის აბა? მოკლედ ბლინჩიკები მაქვს, იმას გავაკეთებ ფელამუშს, ხაჭაპურს. ყველი მექნება, ყველი მექნება, გავუშვი. რამე წვნიანი მინდა, ანუ ხორცის. ნიგვზის გარეშე გავაკეთო, საცივს გავაკეთებ. მე არ მინდა. ოლივიეს გავაკეთებ. დე ხორცი არ მინდა. დე ხორცი არ მინდა. დე ხორცი არ მინდა. ხო, ნახევარს შევწვავ ინდაურს, ესეც მექნება ხორცი. ხო, დედუ. კიდე გინდა პური? ხო, ჩახდე. კარაქით დე? კარაქი წაუსვა? ყოჩაღ დე. ეს კაი, დე, გქონდეს. კაი, დედიკო, ეგ კარაქის გამოვიღებ მაშინ. ტვორტი მექნება, ტკბილები ისედაც მექნება და რაც არის ეგ არის ხალხნო. წყლები მაქვს საყიდელი კიდე, ხო? და ტორტის მოსართავები მაქვს საყიდელი. რა გეძინება? ბეტონზე არ დაწვე. რას ქვია გეძინება? მიდი დივანზე წამოწექი მაშინ. წადი. არ წავიღებ მაშინ ჯერ ის შეჭამე და აბა კიდე თუ მოგინდა კიდე წაუსმენ. რატო ახერხებ? მერე რა უკვიჩე? ვერ დებულო. მოკლედ სულ ეს იყოს ვიფასებო ჩემი დილა, შუადღეზეც თუ მოვახერხე რაღაცეები. და იცათ ჯერ თოლსაც გაჩვენებთ და მერე შევეცდები რომ მოვიდე საღამოსკენ მაინც. რა დაგივარდა? ე მოდი ლოიღა. კაი, არა უშავს, მერე ავიღოთ. ამინც გაჩვენებთ. აი ესე. ცოტ-ცოტათი თოვს. მუხას მანქანა აქ არის. მოკლედ ეს ვიფასებო.